მოგეს ალმე ბიჯირფასო მეგობრებო, ეს თქვენი დღე არის და დღეს ვისაუბრებთ ღმერთის ხმის მოსმენაზე. როგორ გავიგოთ, რომელი უწება არის ღმერთისგან? თუ ღმერთი შენთვის რაიმეს თქმას აპირებს, ეს იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა შეასრულო. მაგრამ მეორე მხრივ, თუ რაიმეს შეასრულებ, რომელიც შენი მტკიცებით ღმერთისაგან ჰქონდა მიღებული, მაგრამ მე აღმოაჩენ, რომ ეს ღმერთს არ უთქვია, შეიძლება იმედ გაცრუებულიც დარჩენ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ანალიზი გაუკეთო უწყებას, სანამ შესრულებას დაიწყებ. პირველი კორინთელთა 14:29-ში კი ასე წერია: წინასწარმეტყველებმა კი ილაპარაკონ, ორმა ან სამმა, ხოლო სხვებმა განსაჯონ. ახალი აღთქმა გვასწავლის, რომ წინასწარმეტყველები როცა ლაპარაკობენ, ორნი, სამნი თუნდაც და ან თავისუფლებენ სიტყვას, დანარჩენებს აქვთ უფლება განსაჯონ ეს წინასწარმეტყველება სწორია თუ არასწორია, ღვთისგან არის თუ არ არის ღვთისგან. ბიბლია გვაძლევს უფლებას ამისას. და თუ ვიღაცა შენ ცხოვრებაში რაიმე წინასწარმეტყველებას ან თავისუფლებს, ეს არ ნიშნავს, რომ ბრმად მიენდო. შენ უნდა განსაჯო ის წინასწარმეტყველება. ჩვენ არ შეგვიძლია ღმერთი რაღაცა განსაკუთრებულ სისტემაში მოვაქციოთ და ვკარნახობდეთ ღმერთს, ვისგან გველაპარაკოს ან როგორი სახით გველაპარაკოს. ისირჩევს გზას, ისირჩევს ნებისმიერ საშუალებას იმისათვის, რომ შენ ცხოვრებაში მოიტანოს მიმართულება ან დაილაპარაკოს უბრალოდ იმაზე, რაც მას სურს, რომ შენ ცხოვრებაში მოხდეს ან შენი მხრიდან იყოს შესრულებული. გახსოვდეს, რომ ღმერთი ყოველთვის რაღაცა ზღვარს დებს, რომელიც უფლებას მოქცემს განსაზღვრო უწება ნამდვილად მისგან არის თუ არა. თუმცა ღმერთი ელაპარაკა მოსეს, ილიას, დანიელს, ვალტასარს სხვადასხვა გზებით, სხვადასხვანაირად, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, რომ ყველა ეს უწება ღვთისაგან იყო. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის, რომ ყველა ადამიანი პასუხისმგებელი არის თავის გადაწყვეტილებებზე. უწყებისადმი მიმართებაში ღვთისაგან არის თუ არ არის? თუ უწყება ღვთისაგან არის, ის ელოდება, რომ ჩვენ ვირწმუნებთ მას და შესაბამისად ვიმოქმედებთ კიდევაც. თუ ჩვენ გვეუნებიან იმას, რაც ღმერთისაგან არ არის, ჩვენ უნდა შეგვეძლოს მისი გარჩევაც და შემდეგ ღმერთის ნების მოძებნაც. მესამე მეფე და მეცამეტე თავის პირველი მუხლიდან 34 მუხლამდე ვკითხულობთ, რომ წინასწარმეტყველი ჩამოდის იუდეის ბეთლემში და მეფე დგას სამსხვერპლოსთან, ის კი ანთავისუფლებს წინასწარმეტყველებას და ამბობს, რომ ღდლებს და მათ, ვინც აკმევდნენ ამ სამსხვერპლოზე, დააკლავდა დავითის ძე. და თუ ეს წინასწარმეტყველება არ არისო ღმერთისგან, მაშინ დაიმსხვრეს სამსხვერპლო და ნაცრად იქცეს ყველაფერი და გაიფანტოს ქარისაგან. მეფეს არ მოეწონა წინასწარმეტყველი და თქვა: შეიპყარით. და როცა ხელი გაიწოდა, გაუხმა მას ხელი, შეეშინდა მეფეს და სთხოვა: თავდაბალი იყავი, მიმართე ღმერთს, ილოცე ჩემთვის, რომ განვიკურნო. წინასწარმეტყველმა ისე ვილოცა და განიკურნა მეფეს ხელი. მეფემ სთხოვა: გამომყევი, საჩუქრებს მოქცემ, სუფრას გაგიწყობ. და წინასწარმეტყველმა უთხრა: ღმერთისაგან მაქვს ბრძანება, არ გამოყვე, არ ჭამო, არც დავლიო ამ ქალაქში და რა გზითაც მოვედი, იმ გზით უნდა დავბრუნდე უკან. ეს მოისმინეს ერთმა წინასწარმეტყველის ძებმა. ამ ქალაქში იყო ერთი მოხუცი წინასწარმეტყველი და მიუტანეს მამას სიტყვა. ასე ასე მოხდა. იწინასწარმეტყველა შემდეგ დაინგრა სამსხვერპლო, ნაცრად იქცა ყველაფერი, მეფეს ხელი გაუხმა,
არ გაყვა საჭმელად, არც საჩუქრები მიიღო და დაადგა თავის გზაზე წავიდა. იკითხა მოხუცებულმა წინასწარმეტყველმა, რომელ გზას გაადგა. შვილემა უთხრეს, შეჯდა სახედარზე და გაეკიდა და იპოვა ერთ-ერთი მუხის ქვეშ მჯდომი წინასწარმეტყველი და უთხრა: გამომყევი სახში და ვჭამოთ, არაო, ღმერთისგან მაქვს ნაბრძანები, რომ არ გამოყვე, არ შევიდე ქალაქში, არ ვჭამო და არც დავლიო. დამშვიდდი, მეც შენაირი წინასწარმეტყველი ვარ, ოღონ სტაჟიანი უკვე მოხუცებული ვარ, ანგელოზი გამომეცხადა. ისეთ მისი სიტყვებისთვის, რომ უფრო დამაჯერებლობა მიეცა, გამოიყენა მანიპულირება და ანგელოზი ახსენა, ანგელოზმა გამომიცხადა, გამომყვე და ჩემთან ერთად პური ჭამო. დაიჯერა ახალგაზრდა წინასწარმეტყველმა და გაყვა მას. და როდესაც სუფრას ეჯდნენ და ჭამდნენ, მოხუც წინასწარმეტყველს მიეცა სიტყვა და უთხრა: იმის გამო, და ცოტა მკაცრად აიმაღლა ხმა და უთხრა: იმის გამო, რომ არ მოისმინე ჩემგან ნათქვამი სიტყვა და დაუჯერე ამ კაცს, ლომი შეგჭამსო. გაუმზადა სახედარი მოხუცებულმა წინასწარმეტყველმა, შესვა ზედ და გაისტუმრა ახალგაზრდა წინასწარმეტყველი. ქალაქის გასასვლელში ლომი შეხვდა მას, დაგლიჯა წინასწარმეტყველი, სახედრისთვის კი ხელიც არ უხლია. მოვიდნენ და უთხრეს წინასწარმეტყველს, ასე ასე მოხდა. ისაც წავიდა, შედო სახედარზე გვამი, წაიყვანა, დამარხა და ეს იყო ერთ მხრივ გაკვეთილი იმის, რომ წინასწარმეტყველს, რომელსაც მიღებული ჰქონდა სიტყვა ღმერთისგან, უნდა გადაემოწმებინა, რადგან ღმერთი თავისი სიტყვის საწინააღმდეგოდ არ ლაპარაკობს. ღვთისკაც მიღებული ჰქონდა უწყება, რომ ისრაელმა დაარღვია წესი, იქ სადაც არ უნდა ჰქონოდათ სამსხვერპლოები ისრაელს, ააგეს სამსხვერპლო და ღმერთს წირავდნენ მსხვერპლს იმ გორაკებზე, სადაც ღმერთს არ დაუწესებია. მეორეს ჯულის 12:4-დან 6-მდე ასე ვკითხულობთ: ასე არ უნდა მოექცეთ უფალს თქვენს ღმერთს, არამედ ადგილს, რომელსაც უფალი თქვენი ღმერთი ამოირჩევს თქვენს ყველა ტომ შორის თავის სახლის და სახელის და სამკვიდრებლად. მის იმ სამყოფელს მიმართეთ და იქ მიდით, იქ მიიტანეთ თქვენი სრულად დასაწველნი, მსხვერპლები, მიათედები, ხელთაგან ახსავლენი აღთქმულები საქონლის და ფარის პირველ მონაგებიდან. ღმერთი გამოსვლის მეოცე თავში 4-5 მუხლი ამბობს: ეუბნებოდა, არ გაიკეთო კერპი ან რაიმე ხატი იმისა, რაც მაღლა ცაშია, დაბლა მიწაზე და რაც წყალშია, მიწის ქვემოთ რაც არის. თაყვანი არ სცე და არ ემსახურო, რადგან მე ვარო უფალი, შურის მგებელი. მამათა ცოდა, შვილებს მოვკითხავ, ჩემს მოძულებს, მესამე და მეოთხე თაობამდე. ისეთ მეფე იერობამმა დაარღვია ღმერთის სიტყვა და ააშენა სხვა ქალაქებში სამსხვერპლო, სადაც ხალხს დაუწესა მსხვერპლის მოტანა. მესამე მეფეთა 12 თავში ასე ვკითხულობთ, მესამე მეფეთა 12:29-დან 31-მდე: ერთი ბეთლემში დადგეს, მეორე დანში. ცოდვათ ექცა ეს ხალხს და დანამდე ადიოდა ხბოს თაყვანისაცემად. საკერპი ააშენა იეროყობაამა მაღლობებზე და მღვდლები დანიშნა ყველა ტომიდან, გარდა ლევის ძეებისა. ჩვენ ხედავთ, მეფემ გარყონა ერი სხვადასხვა ტომი. ამიტომ წინასწარმეტყველება ამ სამსხვერპლოს წინააღმდეგ იყო ღმერთის ნება, რომ დარღვეულიყო ეს სამსხვერპლოები. თუმცა ღმერთს ახსენებდნენ იმ სამსხვერპლოზე, მაგრამ ის სამსხვერპლოები ღმერთის სათნო არ იყო, უნდა დარღვეულიყო, უნდა დამსხვრეულიყო და ფერფლად უნდა ქცეულიყო იქაურობა. ბიბლია ამტკიცებს, რომ ეს კაცი წავიდა ბეთლემში ღმერთის სიტყვის თანახმად.
მესამე მეფეთა 13-ის 1 ამბობს და აჰა ღვთისკაცი მოვიდა უფლის სიტყვით იუდედან ბეთელს იერობღამი კი სამსხვერპლოსთან იდგა საკმეულად. ღვთისკაცი მოვიდა უფლის სიტყვით. ეჯგარეშია რომ უფალმა წარგზავნა, მას ქონდა ღმერთისგან მიცემული სიტყვა და მეფემ გადაწყვიტა დაეჭირა და მისცა ნიშანი შეპყრობის. და ასე ვკითხულობთ მესამე და მეხუთე მუხლში, ნიშანი მისცა იმავე დღეს და თქვა, აი იმის ნიშანი რომ უფლის ნათქვამია ეს სიტყვა. აჰა, დაიშლება ეს სამსხვერპლო და გაიფანტება ზე დაყრილი ნაცარი. დაიშალა სამსხვერპლო და გაიფანტა ნაცარი სამსხვერპლოდან იმ ნიშნის თანახმად ღვთისკაცმა რომ წარმოთქვა უფლის სიტყვისამებრ. ანუ იწინასწარმეტყველა და მათვალ წინ მოხდა ის წინასწარმეტყველება. და ეს უკვე ამტკიცებდა რომ ღმერთი იდგა ამ ღვთისკაცთან ერთად, რომ ღმერთის ნებას ასრულებდა ეს ღვთისკაცი. მაგრამ ღმერთმა გააფრთხილა. არ გაეკეთებინა რაღაცები, ანუ რაღაც ზღუდე დაუდო წინასწარმეტყველს, რომ არ გადახვიდე ამ ზღუდეს. არ გააკეთო ესა და ეს ბეთლემში, გარდა იმისა, რომ შენ უნდა გადასცეს სიტყვა. მან იცოდა ეს ყველაფერი. მესამე მეფეთა 13-ის 8-9 მუხლში ვკითხულობთ. უთხრა ღვთისკაცმა მეფეს ნახევარი სახლის რომ მომცე, არ წამოყვები, არც პურშევჭამ და არც წყალს დავლე ამ ადგილზე, რადგან ასე მაქვს ნაბრძანები უფლის სიტყვით. პურს ნუ შეჭამ, წყალს ნუ დალევ და ნურციმ გზით დაბრუნდები, რომლითაც მოხვედი. როგორც გითხარით, იყო მოხუცი წინასწარმეტყველი, რომელიც მივიდა ღვთისკაცთან. თითქოს და მასაც ღვთის სიტყვა აქვს. მაგრამ ბიბლია ამბობს, რომ იცრუა მოხუცმა წინასწარმეტყველმა. მე-18 მუხლი ამბობს. უთხრა, მეც შენსავით წინასწარმეტყველი ვარ. ანგელოზი მელაპარაკა უფლის სიტყვით და მითხრა: შენ სახლში წაიყვანეო ეს კაცი. პური ჭამოს და წყალი დალიოს. იცრუა მან. ღვთისკაცი პასუხისგებელი იყო თავის მოქმედებაზე. რაც მოხუცმა წინასწარმეტყველმა უთხრა, ის არ იყო ვალდებული დამორჩილებოდა მას, რადგან მას უკვე ჰქონდა უფლისგან სიტყვა. და როცა მიხვდა, რომ რაც უფალმა უთხრა, იმას ეწინააღმდეგებოდა მოხუცი წინასწარმეტყველის ნათქვამი, ის არ უნდა დამორჩილებოდა, ის უნდა შეწინააღმდეგებოდა მას, რადგან არ გააკეთა ასე. ლომმა დაგლიჯა და მისი ცხოვრება დასრულდა ასე სამწუხაროდ. 24 მუხლი ამბობს: წავიდა, შემოეყარა გზად ლომი და მოკლა იგი ლომმა. გზაზე ეგდო მისი გვამი, სახედარი ედგა გვერდი და ლომის გვამთან იდგა. უყურეთ, საჭიროება არ ქონდა ალბათ რომ ეჭამა. დაგლიჯა უბრალოდ მოკლა, არც ვირი მოუკლავს, თვითონაც იდგა და ელოდებოდა. როცა ბიბლია ამბობს რაიმე საკითხზე მკაფიოთ რამეს, არ უნდა ეძებდე სხვა მტკიცებულებებს, რომ იქნებდა ასე არ არის. თუ ბიბლია ლაპარაკობს ერთს, მეორეს ნუ მოძებნი, ნუ შეეცდები შენი სურვილების გამტკიცებისთვის მოძებნო რაიმე ბიბლიაში, ან და ვიღაცის წინასწარმეტყველებით განიმტკიცო შენი მოქმედება. თუ ღმერთი ერთს ლაპარაკობს და მეორეს გიწინასწარმეტყველებენ სხვები, ნუ მოუსმენ მას. ყველა ვისაც ესმის ღმერთის სიტყვა პასუხისგებელია გადაწყვეტილების მიღებაზე, რომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება. პირველი იოანეს 2:27 ამბობს: ცხებულება კი რომელიც მიიღეთ მისგან თქვენში რჩება და არ გჭირდებათ რომ ვინმე გასწავლოთ, არამედ მისი ცხებულება გასწავლით ყველაფერს. ის არის ჭეშმარიტი და უტყუარი, რასაც ის გასწავლით, იმაში დარჩით.
ეს ადგილი არნიშნავს, რომ არავის მოუსმინო და არავინ გასწავლოს. რადგან ეფესელთა 4:11-ში წერია, რომ ღმერთმა დააყენა ეკლესიაში ერთნი მწყემსებად, მასწავლებლებად, მოციქულებად, მოძღვრებად და ასე შემდეგ. ღმერთმა დააყენა ეკლესიაში, ვინც უნდა ასწავლოს. მაგრამ როცა ის ამბობს, რომ თქვენზე არის ცხებულება, რომელიც თვითონ გასწავლის, ეს იმას ნიშნავს, რომ როცა შენს ცხოვრებაში თავისუფლდება წინასწარმეტყველება და ვიღაცა წინასწარმეტყველებს, რა უწყებაც არ უნდა იყოს, ცხებულება, რომელიც შენზეა, ის გიმოწმებს, სიმართლეს გეუბნება თუ არა. აუცილებელი არ არის იმ წუთას მიიღო და მოქმედებაში მოიყვანო, რასაც შენს ცხოვრებაში ამბობენ. შენზე არის ღვთის სული. ცხებულება, რომელიც მიიღეთ, ბიბლია ამბობს, ჩვენ მივიღეთ ღმერთისაგან ცხებულება, რითაც შეგვიძლია შევამოწმოთ ჩვენს ცხოვრებაში ვიღაცა სიზმარს, ხილვას თუ წინასწარმეტყველებას, ან და თუნდაც ანგელოზი ნახა და გვიცხადებს რაღაცა უწყებას, ჩვენ გვაქვს ცხებულება, რითაც შეგვიძლია გადავამოწმოთ, შევამოწმოთ, რომ სიმართლეა თუ არა, ჩვენ გვეხება თუ არა, ან იქნებ რაიმე ნაწილი გვეხება. გახსოვდეს ერთი რამ, არავის არ შეუძლია გაიძულოს, შეგასრულებინოს ის, რასაც გიწინასწარმეტყველებს. პასუხის გებლობა შენზე დევს. ღმერთი შენთანაც ლაპარაკობს. ნუ იფიქრებ, რომ ვიღაცა მოვიდა, ვიღაცა გამოგზავნა, თუმცა ღმერთი ლაპარაკობს ასეც, მაგრამ შენ შეგიძლია გადაამოწმო, შენ შეგიძლია განსაჯო, შენ შეგიძლია მიიღო მოწმობა. ნამდვილად ღმერთია თუ არა, ნამდვილად ღმერთმა გამოგზავნა შენთან პიროვნება თუ არა, ნამდვილად ღმერთისგან იყო სიზმარი თუ არა, ნამდვილად ღმერთმისგან იყო ხილვა თუ არა, ნამდვილად ანგელოზი იყო თუ არა, ყველაფერი ამისთვის ღმერთმა შენ მოგცა ცხებულება და ის არის უტყუარი და მასში დარჩი და ნურავის, ნუ მისცე იმის უფლებას, რომ გაგაკონტროლოს და წარმართოს თავისი წინასწარმეტყველებით შენი ცხოვრება. და დასასრულს მინდა, მეგობრებო, გითხრათ ის, რომ ღმერთი მოლაპარაკე ღმერთია. ის ლაპარაკობდა ძველახთქმაშიც და ის ლაპარაკობს ახალახთქმაში. და როგორც უკვე მოვისმინეთ, ის ლაპარაკობს თავის ძეში და ძის გარდა ის არ ლაპარაკობს. ეკლესიის გარეთ ის არ ლაპარაკობს. ღმერთს აქვს სხვადასხვა გზა, სხვადასხვა გვარად საუბრობს ის, ხილვებით, წინასწარმეტყველებით, სიზმრებით. მას ყავს ადამიანები, რომლებსაც აგზავნის, მას ყავს ანგელოზები, მომსახური ანგელოზები, მოლაპარაკე ანგელოზები, რომლებიც მოდიან ჩვენ ცხოვრებაში, ლაპარაკობენ და მართავენ ჩვენ ცხოვრებას, უпростоრეთ მიმართულებას გვაძლევენ. ასევე არიან ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში, რომლებიც არიან გამოგზავნილი მისგან და ან თავისუფლებენ სიტყვას და ჩვენც ხშირად ვართ ის ადამიანები, რომლებიც ვართ ცოცხალი წერილი ღმერთისგან გაგზავნილი, რომ მივიდეთ სხვა ადამიანებთან, და ასევე ჩვენთან მოდიან ეს ადამიანები. და დასასრულს ჩვენ მოვისმინეთ ის, რომ ჩვენ უნდა შეგვეძლოს გავარჩიოთ, რადგან პასუხისმგებელნი შესრულებაზე წინასწარმეტყველების ჩვენ ვართ, და ასევე პასუხისმგებელნი ჩვენ ვართ გადავამოწმოთ, რომ მივხვდეთ ნამდვილად ღმერთი იყო თუ არა ჩვენ ცხოვრებაში მოსული. უფალმა გაკურთხოთ და მჯერა, რომ ის ცხებულება, რომელიც გაქვთ, ის გასწავლით და ის იქნება უტყუარი და ის წაგიძღვებათ გამარჯვებისაკენ. უფალმა გაკურთხოთ და შევხვდებით ისევ. წარმატებები.